Magyarul mit mi ánivár, ez ki októberis astrobiuti vlogia, szedet visszaobrab októberis tavar astrologiú tendenciébze, de tormet ive zodiakos nishan smogtem zálián záinteresó astro da beauty rčevz, amit om darčit bolomde. Októberis tve szakmaut záinteresó, da cotak hautória, hajrus nishniz gavlena, დედამიწაზე ოქტომბერში საკმაოდ იგრძნობა. ამას ნებისმიერი ადამიანი ვიგრძნობთ, უბრალოდ სხვადასხვა მიმართულებით და სხვადასხვა სიტუაციაში გამოიხატება. ამას ემატება, რომ 6 პლანეტა იქნება რეტროგრადული. ყველაზე მეტად მინდა მერკური გამოვყო, რომელიც 19 ოქტომბრამდე ივლისს უკუღმა და ჩვენს კომუნიკაციებზე, ინფორმაციის გაცვლა-გამოცვლაზე, მოგზაურობაზე, ტექნოლოგიებზე, ინოვაციებზე არის ეს პლანეტა პასუხისმგებელი და ამ პერიოდში შესაძლოა ადამიანებს ერთმანეთთან კომუნიკაცია გაგვიჭირდეს, ვერ გაუგოთ ერთმანეთის. თან მერკური ამ დროს სასწორში არის და სასწორი ცოტა უფრო ჩამოუყალიბებელი, გადაუწყვეტელი. შესაბამისად, ამ პერიოდში შესაძლოა საკუთარ თავთანაც ბევრი კითხვა გაგვიჩნდეს და პასუხის მიღებაზე ცოტა ბევრი მუშაობა მოგვიწიოს. ასევე, ნუ დაგეგმავთ ამ პერიოდში მნიშვნელოვან ახალ საქმეს ან ხელს ნუ მოაწერთ ისეთ დოკუმენტს, რომელიც თქვენთვის და თქვენი მომავლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ყველაფერი შეგძლიათ 19 ოქტომბრის შემდეგ გააკეთოთ. იგივე შემიძლია გითხრათ მოგზაურობაზეც, თუ სადმე გამგზავრებას გსურთ, სადაც გინდათ რომ კარგად დაისვენოთ და ისიამოვნოთ და შეირგოთ მოგზაურობა. მაინც ეცადეთ, რომ 19 ოქტომბრის შემდეგ დაგეგმოთ. თუმცა თუ ადამიანს ნატალურ რუკაში რეტრო მერკური ყავს, ამის გაკეთება ძალიან მარტივად შეგძლიათ და ლინკს დაურთავ აღწერაში, როგორ ნახოთ, რომელ საიტზე, როდესაც თქვენ დაიბადეთ, მერკური დირექტორი იყო თუ რეტროგრადული. თქვენ შემთხვევაში მაშინ შეგძლიათ ფეხზე გადაიდოთ და ნებისმიერი ახალი საქმეს დაგეგმოთ, მოგზაურობაც და მარტივად გაცვალოთ და მიიღოთ ინფორმაციები. ასევე ოქტომბერში მნიშვნელოვანი დღე ენერგეტიკულად არის 6 ოქტომბერი, როცა ახალმთვარეობა იქნება ისიც სასწორის ნიშანში, მაგრამ სასწორიზე ჰაერის ნიშნის გავლენა ძალიან დიდი არის ამ პერიოდში და ყველაზე მეტად ამ პერიოდში აქტუალური იქნება ჩვენი პარტნიორული ურთიერთობები. მოგვიწევს, რომ ცოტა კომფორტის ზონიდან გამოვიდეთ და ჩვენი ურთიერთობების და ჰარმონიზებაზე ვიფიქროთ და ასევე დამოკიდებულება სოციუმთან. მათი ინტერესები უნდა გავითვალისწინოთ, თუ ის უნდა გავაკეთოთ, რაც ჩვენთვის არის პრიორიტეტული. ამ დროს ძალიან კარგი იქნება ყველანაირი ნეგატივისგან გავთავისუფლდეთ და 19 ოქტომბრიდან შეუდგეთ ახალი გეგმების რეალიზებას. ასევე 8 ოქტომბერი მინდა გამოვყო. აქამდე ვენერა სიყვარულის, სილამაზის და მშვენიერების პლანეტა ცოტა მძიმე და დატყვევებულ ნიშანში მორიელში იყო. გადადის მშვილდოსანში და ეს ნიშნავს, რომ განსაკუთრებით პარტნიორულ ურთიერთობაში მეტი თავისუფლება, მეტი თავგადასავლები, მეტი მრავალფეროვნება უნდა შევიტანოთ. ძალიან საინტერესო დღეს ხდება სავსე მთვარეობა 20 ოქტომბერს, როდესაც წინა დღეს მერკური უკვე გასწორდება და ეს კომუნიკაციები და საზოგადოება ცოტა დაწყნარდება და დამშვიდება და ესეთი ქაოსი და აურზაური არ იქნება თვითონ სამყაროში. ვერცში იქნება სავსე მთვარეობა და მეორენაირად ამ სავსე მთვარეს მონადირესაც უწოდებენ. ეს ის პერიოდი არის, როდესაც შეგვიძლია ვიმოქმედოთ, ვერძის უფრო მეტი აგრესიულობა და იმპულსურობა ჩავრთოთ, ოღონდ რა თქმა უნდა დადებით ასპექტში, რადგან ვერძი საკმაოდ ენერგიული, ოპტიმისტი და შეუპოვარი ნიშანია და ჩვენი მიზნების შესასრულებლად პირდაპირ ქები წავიდეთ. 23 ოქტომბრიდან ჰაერის ნიშნიდან პირდაპირ წყალში შეგვიძლია შევცუროთ, რადგან ზე მორიერის ნიშანში გადადის და ამ პერიოდში ჩვენი გრძნობები, ემოციები უფრო განსაკუთრებულად გრძნობიარე და მნიშვნელოვანი იქნება და რა თქმა უნდა ინტუიციაც გაიზრდება. ამიტომ ძალიან კარგი იქნება, თუ მორიერის ნიშნის გავლენას გამოიყენებთ. ახლა რა შეეხება ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს ოქტომბრისთვის? სასწორებო, გილოცავთ თქვენ დღეობას, ახალ სასიცოცხლო ციკლის დაწყებას და აკაშკაშებას. მიუხედავად იმისა, რომ მერკური რეტროგრადული თქვენ ნიშანში დაემთხვა, ამაზე ძალიან არ ინერვიულოთ, იმდენად დიდი არის თქვენი სასიცოცხლო ენერგია.
ვერანაირი დაბრკოლება ვერ შეგიშლით ხელს, რომ იზეიმოთ. Ასევე 6 ოქტომბერს, როდესაც ახალმთვარეობა იქნება ისევ თქვენ ზოდიაქოს ნიშანში, ეცადეთ უბრალოდ, რომ ნებისმიერი ნეგატივისგან გაიწმინდოთ. იქნება ეს ურთიერთობები, ძველი ნივთები, მავნეჩვევები, ყველაფრისგან გათავისუფლდით და თქვენს სხეულში დაიტოვეთ ადგილი ახალი ენერგიების შემოსვლისთვის, გაუშვით სამყაროში დადებითი იმპულსები. Ირჩევთ ამ პერიოდში, თუ სექტემბრის ან აგვისტოს მიწურულს რაღაცა დაიწყეთ და შუაგზაზე მიატოვეთ, ახლა არის იდეალური დრო ამ ყველაფრის დასამთავრებლად, რომელიც ასევე ძალიან ნაყოფიერი იქნება სამომავლოდ თქვენთვის. Და ეცადეთ, რომ მთელი რესურსით საკუთარი თავის განებივრებას დაუთმოთ. Ну დაელოდებით სხვებისგან, თუნდაც დაბადების დღის მოლოცვას ან ძვირფას საჩუქრებს, თავადვე მოუწყვეთ თქვენ თავს ზეიმი და დღესასწაული განებივრეთ თქვენი თავი. თუნდაც გემოვნებიანი და დახვეწილი საჩუქრებით, ამ პერიოდში ეცადეთ, რომ მაქსიმალურად თქვენი ინტერესები იყოს პრიორიტეტული და მნიშვნელოვანი, ვიდრე საზოგადოების, მეზობლის ან კოლეგის, მოკლედ ისიამოვნეთ და დატკბით ამ პერიოდით. რაც ეხება თავის მოვლას, ძალიან კარგი ტრენდული პროდუქტი მინდა გირჩიოთ. ეს არის კრისტიან ბრეტონის ფრანგული პრემიუმ ბრენდის ბესტსელერი პროდუქტი, თვალის შრატი ლიფტოქსი, რომელსაც ინექციის გარეშე შეუძლია ელასტიურობა და ლიფტინგის ეფექტი დაუბრუნოს თქვენს თვალებს. პროდუქტი შეიცავს ისეთ პეპტიდებს, რომელსაც სახის კანის ახალგაზრდავება შეუძლია, ავსებს კანს და აუფერულებს წვრილ მიმიკურ ხაზებს. ამასთან ერთად პროდუქტი შეიცავს ხიზილალას ექსტრაქტს, ალოე ვერას, კოლაგენს და სოიოს, რაც კანს უჯრედულ აღდგენას შეეხმარება. თქვენთვის ოქტომბრის თვეს ესე დაყოფდი 23 ოქტომბრამდე და 23 ოქტომბრის შემდეგ. ზოგადად ამ პერიოდში, სანამ თქვენი დაბადების დღე დაიწყება და ახალი სასიცოცხლო ციკლი ჩაირთვება, გვჩვევიათ ხოლმე ფიზიკურად და მენტალურად გადაწვა და ამ დროს იცით ხოლმე ბრძოლის ველზე დაცემა და შემდეგ ახლიდან ფერფლად აღდგენა, თუმცა მაინც ეცადეთ, რომ თქვენი რესურსები და ენერგია ბოლომდე არ დაწვათ და თავი შემოინახეთ თან მერკური რეტროგრადულის ფონზე. ამიტომ ძირითადად რუტინული საქმეებით დაკავდით, უფრო შემეცნებითი თემებით დაკავდით და ცოტა მოეშვით და დაისვენეთ. და ეს ბოლო კვირა, ოქტომბრის ბოლო კვირა თქვენთვის იქნება ბრწყინვალე და იდეალური ნებისმიერი ახალი საქმე შეგძლიათ ახალი ენერგიებით დაიწყოთ. თავის მოვლაში ურიაჟის თერმულ წყლებზე დამზადებულ სახის დამატენიანებულ კრემს გირჩევთ, რომლის გამოყენება ძალიან პატარა ასაკიდანვე შეგძლიათ. იდეალურია სიკაშკაშის დასაბრუნებლად. მისი უნიკალური დამატენიანებელი კომპლექსის დახმარებით ტექსტურა ძალიან მარტივად დნება და იწოვება კანში. მთელი დღის მანძილზე კანი ინარჩუნებს რბილ და დატენიანებულ იერსახეს, ხელს უწყობს კანის ბარიერის აღდგენას და ტენიანობის შენარჩუნებას. შუდესნება. მერკური რეტროგრადული თქვენს მე-11 სახლში ხვდება, რაც თქვენს ურთიერთობას მეგობრებთან, იმ სოციუმთან, სადაც ძალიან დიდ დროს ატარებთ, ამაზე გააკეთებს აქცენტს. ამ პერიოდში შესაძლოა სამყარომ გარკვეული გამოცდაც კი მოგიწყოთ თქვენ და თქვენს მეგობრებს, რამდენად მნიშვნელოვანი ხართ ერთმანეთისთვის, რამდენად გულწრფელები ხართ და თანაბარ ენერგიებს ცვლით ერთმანეთთან. და ეცადეთ, რომ უბრალოდ თუ რაიმე გაუგებრობა ან არასწორი კომუნიკაცია იქნება თქვენს და თქვენს სამეგობრო წრეში, უბრალოდ ნაკლები კონფლიქტით, ნაკლები აგრესიულობით მიუნდექით ამ ყველაფერს, რადგან მერკური რეტროგრადულის დროს ძირითადად რაღაცაზე საუბარს, ან მნიშვნელოვან თემაზე საუბარს და გარკვევას იგივე არის, რომ წყალი ناقო, იმიტომ რომ ძირითადად, როგორც წესი, შედეგიანი არ არის ხოლმე. ამიტომ თქვენი იუმორი, თქვენი ენთუზიაზმი შეინარჩუნეთ და თუ მართლა რაღაცა მნიშვნელოვანი პრობლემა არის მოსაგვარებელი, 19 ოქტომბრის შემდეგ დაგეგმოთ ეს მნიშვნელოვანი საუბრები. ასევე ოქტომბრის თვე თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რადგან სილამაზის და სიყვარულის პლანეტა ვენერა თქვენს ნიშანში ხვდება.
ისედაც არ გაკლიათ თვალებში ნაპერწკლები და სადაც არ უნდა მოხვდეთ ყოველთვის ჩანს თქვენი შარმი და თქვენი მიმზიდველობა, თუმცა ამ პერიოდში თქვენზე მოთხოვნა უფრო გაიზრდება და უბრალოდ ეცადეთ, რომ იქნება ეს პარტნიორული ან კარიერული ურთიერთობა, არ აქვს მნიშვნელობა, იყოთ უფრო მეტად ღია, გახსნილი, თავისუფალი, არ შეზღუდოთ არავინ და არც თქვენ არ შეიზღუდოთ და მეტი მრავალფეროვნება შეიტანეთ ურთიერთობაში. რაც შეეხება თავისმოლას, ბერძნული ბრენდის აპივიტას მყისიერი მოქმედების სახის და დეკოლტეს ნატურალური ინგრედიენტებით გაჯერებული ნიღბები. მაგალითად, ამ ალოეს ნიღაბს დამატენიანებელი და დამამშვიდებელი მოქმედება აქვს. ალოესთან ერთად შეიცავს ჰიალურონს, ვარდის ექსტრაქტს, ჟოჟობას და ხორბლის ზეთს, რომელიც კანს 15 წუთიანი რუტინის ჩატარების შემდეგ საოცრად დატენიანებულს, დამშვიდებულს და გაჯანსაღებულს ხდის. ხის რქება. მერკური რეტროგრადული თქვენს 10 სახლში ხვდება, რაც კარიერას, წინსვლას და წარმატებას ეხება. ამ პერიოდში შესაძლოა თქვენ ცხოვრებაში ძველი დამსაქმებლები გამოჩნდნენ და ახლიდან შემოგთავაზონ გარკვეული სამსახური, თუმცა კარგად დაფიქრდით, რამდენად გიღეთ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის ეს ცვლილება და გადაწყვეტილებას რომ მიიღებთ 19 ოქტომბრის შემდეგ განახორციელეთ. ასევე არსებულ სამსახურში შესაძლოა თაროზე შემოდებული საქმის გადმოღება, მტრის გაწმენდა და ახლიდან დამუშავება, სხვათაშორის ენერგეტიკულად ძალიან კარგი არის, განსაკუთრებით 6 ოქტომბრის ახალმთვარეობას თუ დაამთხვევთ. ხოლო უკვე 19 ოქტომბრის შემდეგ, როდესაც ასევე სავსემთვარე იქნება თქვენს მეოთხე ნიშანში, რაც ოჯახს, უსაფრთხოებას და ზოგადად ოჯახურ გარემოს მოიცავს, 18 დრო დაუთმოთ თქვენი ოჯახის წევრებს, დაგეგმოთ ერთად მაგალითად მოგზაურობა ან გადაწყვიტოთ, რომ რაიმეს შეცვლა გსურთ სახლში, დეკორის გამოცვლა ან პატარა მინი რემონტის ჩატარება, მოკლედ ეს ყველაფერი ოჯახის წევრებთან გააკეთეთ და ეცადეთ, რომ დააბალანსოთ თქვენი დრო კარიერასა და სამსახურს შორის. ხოლო რაც შეეხება თავისმოვლას, გირჩევთ გერმანული ბრენდის ვანდინის შოვერ გელი მაგნოლიითა და ნუშის რძით თავს უფრო ჰარმონიულად გაგრძნობინებთ. მოდუნების საშუალებას მოგცემთ, იმის გარდა რომ თქვენს კანს გაასუფთავებს, ამავე დროს დაატენიანებს, აქვს მასწუნებელი სურნელი და კანი ელასტიური და რბილი ხდება. პატარ-პატარა ესეთი self-treatment პროცედურები ენერგიებსაც გაგიწმენთ და უფრო სახი გონებით შეძლებთ თქვენი დაწყებული საქმეების ბოლომდე მიყვანას. მერწყულებო, ახლა ძალიან კარგი დრო არის გადაფასებისთვის. ზოგადად თქვენთვის უფრო მარტივი არის ცვლილებებზე, სიახლეებზე ადაპტირება, ყოველგვარი დრამების გარეშე შეგიძლიათ მოერგოთ ახალ რეალობას, თუმცა სანამ რამე ახალს დაგეგმავთ, მაინც ეცადეთ, რომ პატარა მოკვლევა გააკეთოთ და ამ პასუხებით და ანალიზით ისე მიიღოთ გადაწყვეტილება. ასევე ამ დროს, როდესაც ახალი მთვარე თქვენს მეცხრე სახლში ხვდება, ძალიან კარგი არის შუაგზაზე მიტოვებული, თუნდაც სწავლის, თუნდაც რაიმე წიგნის კითხვის გაგრძელება და დამთავრება. თქვენთვის შეიძლება მაინსპირირებელიც კი აღმოჩნდეს ახალ საქმეში, ამიტომ რაც აქამდე შუაგზაზე გქონდათ საქმეები და თუნდაც სწავლა განათლება მიტოვებული, ახლა დაასრულეთ და 19 ამის შემდეგ უკვე შეგიძლიათ დაიწყოს თქვენი გიჟური და ინოვაციური იდეების განხორციელება. 8 ოქტომბერს, როდესაც სიყვარულის პლანეტა ვენერა თქვენს 11 სახლში მოხვდება, რაც სამეგობროს და სოციუმს ნიშნავს, ზოგადად შესაძლოა თქვენ ცხოვრებაში ძველი ნაცნობები, ამხანაგები, მეგობრები გამოჩნდნენ და შესაძლოა თქვენი ურთიერთობები სულ სხვა მიმართულებით გაგრძელდეს, უბრალოდ თქვენ გადაწყვიტეთ და განსაზღვრეთ, რამდენად გიღირთ ძველი ურთიერთობების ახალი მიმართულებით წასვლა, ასე რომ ამაზეც იფიქრეთ. 20 ოქტომბერს სავსემთვარეობა თქვენს მესამე სახლში იქნება და ამ პერიოდში ძალიან კარგია, თუ თქვენს სულიერ განვითარებას დაუთმობთ დროს, თუნდაც ახალ იოგა კლასზე ჩაეწეროთ ონლაინ ან ადგილზე, რომელიც ასევე ახალ სოციუმს, ახალ წრეს ნიშნავს, სადაც შეიძლება ასევე ძალიან საინტერესო ინფორმაციების გაცვლა, გამოცვლა მოხდეს.
რაც შეეხება თავის მოვლას, ბერძნული ბრენდის აპივიტას გამაბრწყინებელი სერუმი, რომელიც თეთრი პიონის და ფუტკრის ცულზეა დამზადებული, მასში 98% ნატურალური ინგრედიენტებია, აფერხებს დაბერების ნიშნებს, კანსდენს ბზინვარებას, აუმჯობესებს კოლაგენის გამოყოფას, ჰიალურონის მჟავის დახმარებით კანი დიდხანს ინარჩუნებს დატენიანებას, მისი რეგულარულად გამოყენებისას კანი გამონათებული და გამოცოცხლებულია. სერუმში ასევე მთავარი პროდუქტი ტროპიკული ხილი დრაგონია, რომლის დახმარებითაც კანი დაცულია გარემოს მავნე აგრესორებისგან. თევზებო, ამ პერიოდში აკონტროლეთ თქვენი ფინანსები და დანახარჯები, რადგან შესაძლოა გაუაზრებლად მოგინდეთ ფულის ხარჯვა, ან თუნდაც თქვენი ენერგიების ხარჯვა, და ზოგადად მერკური რეტროგრადულის დროს თუ რაიმე მსხვილ შენაძენს ვაკეთებთ, რაც განსაკუთრებით ტექნიკას ეხება, ხშირად დაწუნებული ან გამოუსადეგარი არის ხოლმე. თუ გამავალი სიტუაცია გაქვთ და ყველა ვარიანტი გიწევთ, რომ შეიძლებათ, მაშინ კარგად გადაამოწმეთ, გარანტია მაინც უნდა მოყვებოდეს, რომ რაღაცა იყოს გამოცლა შეგეძლოთ. ამ დროს ასევე ძალიან კარგია ფინანსური იქნება ეს თუ ენერგეტიკული ვალებისგან გათავისუფლება, თუ რა თქმა უნდა შეგიძლიათ. და ზოგადად 6 ოქტომბრის ახალმთვარეობისას შეგიძლიათ ახლიდან დაიბადოთ. რაც ნიშნავს იმას, რომ ყველანაირი ტოქსიკური მსგან იქნება ეს ურთიერთობები, თვისებები, ზოგადად სახლში წმენდაც ძალიან კარგი არის ფიზიკური სხეულისგან, ფიზიკური სხეულის წმენდაც ძალიან კარგია, გარკვეულ დეტოქს თერაპიებს თუ ჩაიტარებ, ძალიან კარგი იქნება ენერგეტიკულად. ხოლო 20 ოქტომბრიდან თქვენი სურვილების და ოცნებების რეალიზებას შეგიძლიათ შეუდგეთ. 20 ოქტომბერს, როდესაც სავსემთვარე თქვენს მეორე სახლში იქნება, ამ დროს ძალიან კარგია თუნდაც ანაბრის გახსნა ან რაიმეში ინვესტიციის ჩადება. ეს სამომავლოდ თქვენს მიზნებზე და სურვილებზე ძალიან კარგად და შედეგიანად იმოქმედებს. რაც შეეხება თავის მოვლას, თავის მოვლაში თუ ანტიასაკობრივ ხასიათს ეძებთ, რომელიც კოლაგენის გამოყოფას გაგიაქტიურებს და დაგიცავთ ультრაესფერის სხივებისგან, ვიშის Life Active Collagen Specialist გირჩევთ. UVA და UVB დაგიცავთ ультრაესფერის სხივებისგან, ხოლო C ვიტამინი კი ებრძვის პიგმენტურ ლაქებს, ამცირებს ნაოჭებს. ბიოპეპტიდები ასტიმულირებენ კანის კოლაგენის გამომუშავებას, ასე კანი ბევრად ახალგაზრდულად და ჯანსაღად გამოიყურება. ვერძებო, ახლა მთვარეც, მარსიც, მერკურიც მოკლედ თქვენს ოპოზიციურ ნიშანში სასწორში არის და თქვენთვის პასიურ აგრესიული პერიოდია. ამ პერიოდში მნიშვნელოვანი თემები იქნება პარტნიორული ურთიერთობები, სადაც მოგიწევთ ბალანსის დაცვა და ჰარმონიზება. თუ ხვდებით, რომ გიჭირთ ურთიერთობა ან მშვიდი საუბარი და კომუნიკაცია და ნებისყოფ არ ყოფნით ამ ყველაფერში, მაშინ გაეშვით და 19 ოქტომბრის შემდეგ ჩამოყალიბდით და გაარკვიეთ ურთიერთობები. მანამდე უბრალოდ ეცადეთ, რომ მშვიდად იყოთ, თქვენი აგრესია და იმპულსურობა აკონტროლოთ, დასახოთ გეგმები, რადგან 20 ოქტომბერს, როდესაც სავსემთვარე თქვენს ნიშანს და პირველ სახლში იქნება, ახალი ძალებით და ენთუზიაზმით შეგიძლიათ შეუდგეთ ახალი საქმეების კეთებას. ენერგეტიკულად თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი და დადებითი პერიოდი იქნება. უბრალოდ 19 ოქტომბრამდე ამ პერიოდს როგორ გაივლით, ესეც ძალიან იმოქმედებს თქვენზე. მერ სიტუაციაში გამოიჩინეთ სიმშვიდე. თუ ამას თავად ვერ ახერხებთ, მაშინ მიიღეთ დამამშვიდებელი მცენარეული ჩაი. თავის მოვლაში ჩართეთ კალენდულა, გვირილა, ისეთი კომპონენტები, რომელიც თქვენს ფიზიკურ და მენტალურ სხეულს დაამშვიდებს. და მე პირადად თავის მოვლაში კორეული ბრენდის The Face Shop-ის თვალის კრემი, რომელიც კალენდულას ბაზაზეა დამზადებული. ასევე ამ პროდუქტში შედის ჰიალურონი და სხვადასხვა ჰერბალური პროდუქტები, რომელიც ეხმარება კანს დაამშვიდოს და ჩააცხოს თვალის ირგვლივ შეშუპება, კანს მისცეს სირბილე და იყოს დატენიანებული. მისი ყოველდღიურად გამოყენებისას კანს უბრუნდება ელასტიურობა და წვრილი ხაზებიც უფრო უფერულდება. არ შეიცავს პარაბენს, მისი თხელი ტექსტურა ძალიან მარტივად იწოვება კანში. კუროებო, ახლა თქვენი ენერგია და რესურსი მთლიანად მიმართეთ თქვენი ფიზიკური სხეულის სიჯანსაღეს და
სიძლიერეს თუ სექტემბერში ან აგვისტოს პერიოდში რამე მკურნალობა გქონდათ დაწყებული და შუაგზაზე მიატოვეთ, ახლა არის იდეალური დრო ამ ყველაფრის გასაგრძელებლად და დასასრულებლად. ასევე გეტყვით, რომ 6 ოქტომბერს, როდესაც ახალმთვარეობა იქნება თქვენს მე-6 სახლში, შეიძლება ახალი ფინანსური რესურსები გაგიჩნდეთ ან თქვენ, ან თქვენს პარტნიორს. თუმცა აქაც კარგად აწონეთ, რამდენად გიღირთ და რამდენად შეძლებთ ამ ახალი რესურსის მიღებას და თქვენი ენერგიების და დროის გადანაწილებას. ასევე, როდესაც 8 ოქტომბერს ვენერა სიყვარულის პლანეტა თქვენს მე-8 სახლში მოხდება, შესაძლოა თქვენი ურთიერთობები უფრო გაღრმავდეს და გაგიჩნდეთ სურვილი, რომ ახალ ეტაპზე გადახვიდეთ, ამიტომ ამისთვისაც მზად იყავით. თავის მოვლაში სცადეთ კორეული ბრენდი The Face Shop-ის მწვანე ბუნებრივი თესლის ანტიოქსიდანტ სერუმი, რომლის მთავარი კომპონენტი ტოკოფეროლი, იგივე E ვიტამინია, რომელიც საუკეთესო საშუალებაა ანთების ჩასაცხრობად, კანიდან ტოქსიკური ნივთიერებებისგან გასაწოვად, ასევე აქტიური ნივთიერებების ნიაცინამიდის შემცველობის დახმარებით თქვენი დაღლილი გამომშრალი კანი დაიბრუნებს ბუნებრივ ფერს. კანის გარსი იქნება შენარჩუნებული და დაცული მავნე ზემოქმედებისგან. სერუმში ასევე მთავარი პროდუქტი ტროპიკული ხილი დრაგონია, რომლის დახმარებითაც კანი დაცულია გარემოს მავნე აგრესორებისგან. ტყუპებო, მერკურ რეტროგრადულს ყველაზე მეტად თქვენ და ქალწულები გრძნობთ ხოლმე და მე მგონი ამას შეეჩვიეთ, მაგრამ მე მაინც შეგახსენებთ, რომ ახალი განსაკუთრებული არაფერი არ დაიწყოთ. მოგზაურობა, მსხვილი ნივთების შეძენა, გადადოთ 19 ოქტომბრის შემდეგ ან თუ ეხება რამე დოკუმენტაციის ხელის მოწერას, ნუ თუ გამავალ სიტუაციაში ხართ, უბრალოდ კარგად გადაამოწმეთ და ამ პერიოდში რა ინფორმაციასაც გასცემთ, თუნდაც ოჯახის წევრთან, მეგობართან, სამსახურში არ აქვს მნიშვნელობა, ყველაფერი წინასწარ გადაამოწმეთ და იგივენაირად რა ინფორმაციასაც მიიღებთ, აუცილებლად მომენტალურად არ დაიჯეროთ, ეცადეთ მაინც გადაამოწმოთ ხოლმე. ასევე 6 ოქტომბერი ახალმთვარეობა თქვენს მე-5 სახლში ხდება, რაც წვეულებას, თავგადასავალ გიჟურ ღამეებს ნიშნავს და მიიღეთ ეს მოპატიჟება, უბრალოდ ეცადეთ, რომ ოქტომბრის თვეში ბევრი არ მოგივიდეს და არ გადაიწყოთ ფიზიკურად. და ამ პერიოდში თუ ვინმე ახალ ადამიანს გაიცნობთ, უბრალოდ ძალიან დიდი გეგმები არ დააწყოთ, იმიტომ რომ როგორც წესი არა, უფრო ხშირად მერკური რეტროგრადულის დროს დაწყებული ურთიერთობები უფრო ხანმოკლე და არასტაბილური არის ხოლმე. ეს უბრალოდ გაითვალისწინეთ. ახლა რაც შეეხება თავის მოვლაში, მინდა რომ თქვენ სცადოთ კრისტიან ბრეტონის თვალის დეტოქს პაჩები. მთავარი ინგრედიენტი ლეღვის ექსტრაქტია. შეიცავს A და C ვიტამინს, რომელიც ხელს უწყობს კანის უჯრედების რეგენერაციას, ასევე ნახშირის პუდრას, წყალმცენარეებს, კოლაგენს და შავ სეზამს შეიცავს. აქვს მომენტალური ეფექტი, ზუსტად 20 წუთში შეუძლია თქვენი თვალების გამონათება, შავი უბეების გაფერმქმთალება და შეშუპების ჩაცხრობა. კითხებებო, ახლა ის დროა, როდესაც თქვენმა ოჯახის წევრებმა და თქვენმა ახლო მეგობრებმა თავადვე უნდა იზრუნონ თქვენზე და მოგაქციონ ყურადღება. ასევე სახლში თუ გეგმავდით ძველი ნივთებისგან გათავისუფლებას ან დეკორის გადაადგილებას და მინი პატარა რემონტობანას, ახლა ძალიან კარგი დრო არის ამისთვის. მოაწყოთ ხოლმე საღამოობით ჩაის სალონური შეხვედრები, ეს ინფორმაციის გაცვლა-გამოცვლაში და თუნდაც ახალი იდეების დაბადებაში ძალიან დაგეხმარება. ხოლო როდესაც უკვე ვენერა თქვენს მე-6 სახლში იქნება 8 ოქტომბრიდან, მოგიწევთ, რომ აი ეს ინტერესები, რაც გაქვთ, ამის გადაფასება, რაიმე ახლის გაკეთება ხوار გსურთ და როდესაც რაღაცა დასკვნამდე მიხვალთ, მერე უკვე 19 ოქტომბრის შემდეგ შეგიძლიათ შეუდგეთ ამ ყოველფრის განხორციელებას. სემთხარე 20 ოქტომბერს თქვენს მე-10 სახლში ხდება, რაც კარიერას და
წინსვლას და ცვლილებებს გულისხმობს. ამიტომ ამ პერიოდში ძალიან კარგი იქნება და ნაყოფიერი, რომ თქვენს კარიერულ ცვლილებებზეც იფიქროთ და ერთი ნაბიჯით წინ წახვიდეთ. ამ პერიოდში ძალიან კარგია საკუთარი ფიზიკური სხეულის შეყვარებისთვის. ამიტომ თავის მოვლაში მე გირჩევთ, რომ გამოსცადოთ გერმანული ბრენდის ვანდინის ულტრა ქერ ბოდი ბატერის შის კარაქი, რომელიც ნებისმიერი ტიპის კანისთვის შეიქმნა, გაჯერებულია ყვავილების წყლით. შეიცავს 5% შიას და ასევე ჰიალურონს. ინარჩუნებს ხანგრძლივ დატენიანებას. პროდუქტი ვეგანურია, არ შეიცავს პარაბენებს და ამასთან საკმაოდ ხელმისაწვდომია. მასში იგრძნობა მსუბუქი ყვავილების სურნელი, რომელიც განწყობაზე ძალიან კარგად მოქმედებს. ლომებო, მერკური თქვენს მესამე სახლში ხვდება, რაც ასევე კომუნიკაციებზე პასუხისმგებელი. ამიტომ თქვენ ინფორმაციის სისწორეში მოიქნებით ზედმეტად თავდაჯერებული და არ მოგერიდოთ ყველაფრის გადამოწყება წინასწარ, იქნება ეს ზეპირსიტყვიერი თუ წერილობითი, ან დოკუმენტაციასთან მუშაობისას, ან ციფრებთან მუშაობისას განსაკუთრებით, ყველაფერი წინასწარ გადაამოწყვეთ და არაჩქარდეთ. ასე თქვენს მშვიდად იქნებით და ნაკლებ უხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდებით. რაც შეეხება უკვე 19 ოქტომბრის შემდეგ, თქვენთვის ძალიან კარგი არის მოგზაურობაც და თუნდაც ახლის სწავლაც, იქნება ეს ჰობის დონეზე თუ პროფესიულ დონეზე, ანუ კვალიფიკაციის ამაღლება. 8 ოქტომბერს სილამაზის და სიყვარულის პლანეტა თქვენს მეხუთე სახლში ხვდება. ამიტომ თავადვე შეგიძლიათ საკუთარ თავს მოუწყოთ დღესასწაული, განეგროთ თქვენი თავი, მიირთვათ გემრიელი საკვები, საღამოობით ლამაზად გამოაწყოთ სუფრა, ანთოთ ოქროსფერი სანთლები, მიიღოთ სხვადასხვა სპა თერაპიები, თუ ამას გარეთ ვერ ახერხებთ, სახლშიც თავისუფლად შეგიძლიათ რომ აბრთღვიალოთ თქვენი სივრცე. თავის მოვლაში მეტი ბზინავი პროდუქტები გამოიყენეთ. სადეთ ფიტოს მოცულობის ბზინვარების მომცემი თმის სპრეი, რომელიც თავდაჯერებასაც გაგიზრდით და განწყობასაც თქვენებურად მეფურად ამაღლებს. თმა კი იდეალურად დავარცხნილი და დამშვენებული გექნებათ. ხალწულებო, თქვენი წყობილებიდან გამოყვანა ძალიან რთულია, თუმცა მერკური რეტროგრადულს ეს შეუძლია. რაც ვურჩიეტყუპებს, იმას გირჩევთ თქვენს, რომ წინდახედულობა გამოიჩინოთ ნებისმიერ თემაში, განსაკუთრებით თქვენ შემთხვევაში, რაც ფინანსებს და ბიუჯეტირებას ახება. რაიმე ფინანსურ რისკებზე არ წახვიდეთ და აკონტროლეთ თქვენი ფინანსები, რომ სადმე არ გაიქცეს, და ეს პერიოდი გამოიყენეთ იმისთვის, რომ მოძებნოთ ახალი გზები ფინანსური რესურსების მისაღებად. 6 ოქტომბერი ამაში დაგეხმარებათ ახალ მთვარეობა, როდესაც შეგიძლიათ კარგად აწონოთ თქვენი რესურსები. ამ პატარა მოკვლევა გააკეთოთ, რა ხდება ზოგადად ბაზარზე, რა მოწონს ხალხს, საიდან შეიძლება ამ ყველაფრის მიღება. მე უბრალოდ გირჩევთ, რომ ყურადღება მიაქციეთ აგრონომიას, მიწათმოქმედებას, უძრავ ქონებას, ან რაიმეს დაგროვებას და ინვესტიციას, იმიტომ რომ ეს თემები თქვენთვის შეიძლება საკმაოდ აქტუალური და მომგებიანი აღმოჩნდეს. ხოლო უკვე როდესაც რაღაცა პატარა გეგმით და მონახაზით იქნებით 19 ოქტომბრის შემდეგ, შეგიძლიათ შეუდგეთ თქვენი დავარცხნილი იდეების და გეგმების განხორციელებას. მანამდე კი თავის მოვლაში გირჩევთ ბიუჯეტური ხაზიდან გირჩევთ გერმანული ბრენდის ვანდინის ხელის დამატენიანებელ კრემს, რომელიც ვარდის ყვავილის ბაზაზეა შექმნილი, კარგად ატენიანებს ხელებს და გიტოვებთ ძალიან ნაას სასიამოვნო სურნელს. იმედი მაქვს, რომ ჩემი რჩევები თქვენთვის საინტერესო და ინფორმატიული აღმოჩნდება. დღეს რა თავის მოვლის საშუალებებით გაგიზიარეთ და გირჩიეთ, შეგიძლიათ GPS-ის ნებისმიერ საფთიაქო ქსელში შეიძინოთ. ამე კითხვა თუ გექნებათ ასტროზე ან ბიუთიზე, სიამოვნებით გიპასუხებთ, თუ გინდათ MyLunaStory-ის Instagram გვერდზე მომწერეთ. მე კი გისურვებთ, რომ ოქტომბერი თქვენთვის პოზიტივით სავსე იყოს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დროებით სიყვარულით MyLunaStory-ს.